Გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ გიორგი და ეს არის არქი იდეა პორტალი. ამ ვიდეოს თემა, რადგან ახლა მინდა ვისაუბრო, რომ თქვათ რომ ძალიან ასე თქვათ აქტუალურია და ყოველდღიურობაში ხდებაო, შეიძლება არ იყოს ასე, მაგრამ როდესაც დავფიქრდებით ხოლმე ამაზე და როდესაც სიტუაცია მოიტანს, ყოველთვის უფრო კითხვები უფრო მეტია ვიდრე პასუხები. Amastan da kavshirebit da memgonia rom uinteresu ar ikneba tkentvis. Kerzot ki aseti mnishnalovani da sačirboroto kitva mocemul situatsiashi, mocemul soplio geopolitikul tsqobashi shesadzlebelia tu ara rom romelime sakhentipo iqos absoluturi monopoli. Anu, nu, gabatondes, ასე ვთქვათ, მსოფლიოზე და მოიპოვოს სრული ძალაუფლება. Razets khshirat laparakobt kholme, nu katsobrioba rats tsiviluri gakhta, es sakitkhi, ასე ვთქვათ, musirebs kholme dro da dro sazogadoebashi. Me ar ganvikhila gamovritsa uprosoret globalizatsiis elementebs. Principshi saitkenats midis msoplio. Იმიტომ რომ როგორც ამბობენ და როგორც ჩვენც ყველანი ფიქრობთ, გლობალიზაცია ეს გარდაუვალია ის მომენტი, რომ თქვათ ნაკლები მნიშვნელობა მიენიჭება უკვე ადმინისტრაციულ საზღვრებს, უფრო ეკონომიური ინტეგრაცია და პოლიტიკური ინტეგრაცია მოხდება სახელმწიფოების და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არის გრძელვადიანი პერსპექტივა. Გასაგებია რომ საკმაოდ რთული პროცესიც არის და ესე მარტივად არ მოხდება და ალბათ რამდენიმე ასეული წელი ჭირდება ასეთ ტრანსფორმაციას კაცობრიობის, რომ გლობალიზაცია მივიღოთ და მისი ხეირიც ნახოთ, რა მისგან ხეირიც ნახოთ. Da, რაღაც პრობლემები, რომელიც აწუხებს კაცობრიობას, ამასთან დაკავშირებით ნელ-ნელა გამოერიცხო. Amis მაგივრად განვიხილავთ მოცემულ სიტუაციას, როდესაც ჩვენ გვაქვს უკვე დამოუკიდებელი ერთეულები, სახელმწიფოების, ერების, რა ვიცი, ავტონომიების სახით, კვაზი სახელმწიფოების სახით. Da, აი ამ სიტუაციაში რა შეიძლება მოხდეს და რა შეიძლება არ მოხდეს ამა თუ იმ ექსტრემალურ პირობებში და კერძოდ რას გულისხმობ ამ ექსტრემალურ პირობებში, ამასაც დავაკონკრეტებ. მაშ მინდა განვიხილო ორი მიმართულება. ერთს პირობითად დავარქვი ცხოპლანეტელების იარაღის кейსი, ხოლო მეორეს პირობითად დავარქვათ მეორე მსოფლიო ომის кейსი. Anu, პირველი შემთხვევით დავიწყებ, პირველი ვარიანტით დავიწყებ, იმიტომ რომ უფრო ჰიპოთეტურია და რა თქმა უნდა რეალობისგან შორს არის, მაგრამ იმისაც რომ საქმის არს ჩავწვდეთ, საჭიროა რომ ესეც განვიხილოთ და ერთი ორი სიტყვა მასაც თქვათ და რა იგულისხმება ახლა ამაში. საერთოდ სანამ გადავალ ძირითად ამ საკითხზე, მინდა გაგახსენოთ, რომ რას წარმოადგენს დღევანდელი ზე სახელმწიფოების სტატუსი მსოფლიო მასშტაბით და რითი განისაზღვრება ის. მარტივად რომ ვთქვათ, ყველაფერს განსაზღვრავს უხეში ძალა. Ამ შემთხვევაში, ამ თემაში მე განვიხილავ საერთოდ ლიდერობას და დომინირებას პირდაპირი აგრესიული ძალით და არა ირიბად, მაგალითად ისე როგორც გარკვეული ერის წარმომადგენლები არიან მაგალითად ბევრ ზე სახელმწიფოების სხვადასხვა საკვანძო სტრუქტურებში და მართავენ მათ. Არა, ეს ირბი ვარიანტები ჩვენ არ გვინდა, თუმცა ესეც დაგჭირდება განხილვის პროცესში, მაგრამ ამ თემაში მე განვიხილავ პირდაპირ აგრესიულ უხეში ძალით დომინირების და ლიდერობის მოპოვებას. რა განსაზღვრავს ლიდერობას და განსაზღვრავს, რა თქმა უნდა, ძალაუფლება და არც ნაკლები სუპერიარაღი. დღეს ვიცით რაც არის ეს სუპერიარაღი. ეს არის ატომური ბირთვული ბომბები, რომელიც რამდენიმე სახელმწიფოს აქვს და ისინი ქმნიან, რა თქმა უნდა, პოლიტიკურ ამინდს. Angarish gasatsevs tsarmoadgenen sofliyo politikashi da aiam soret aiam motsemulobis tsqalobit iseti tsnebebi rogorits ari saertashoriso samartali adamianis uplevebi da ase shemde khan da khan chven da samtsukharot meore planze itsevs kholme
anu super iarahi განსაზღვრავს ძალაუფლებას და რა არის დაკავშირებული ამ super iarahtan მის მოპოვებასთან და მის ფლობასთან. Დაკავშირებულია ერთი საინტერესო მომენტი, რომ აი ესე ხდება, ისტორიამ გვაჩვენა კიდევაც და პრინციპში ასეც გაგრძელდება, რომ super iarahis მოპოვება და ფლობა მხოლოდ ერთი სახელმწიფოს prerogativa არ არის. Minimum 2 მაინც და უფრო მეტი სინამდვილეში ამას ახერხებს. სხვადასხვა გზებით, მაგრამ ამას ახერხებს. Როგორ ხდება ეს? Როგორ და ჯერ მარტივ პრინციპს გეტყვით, აი მაგალითად ფიზიკაში, ისტორიის, ფიზიკის ისტორიაში ხშირად ყოფილი შემთხვევა, რომ ერთი და იგივე ფიზიკური პრინციპი, ერთი და იგივე კანონი ერთდროულად, თითქმის ერთდროულად შეიძლება რამდენიმე კვირის ან რამდენიმე თვის განსხვავებით, დაშორებით, უფრო სწორედ აღმოუჩენიათ ორ სხვადასხვა მეცნიერს. სრულიად დამოუკიდებლად შეიძლება პლანეტის რაღაც მეორე მხარეს. როგორც წესი, იმ მეცნიერის სახელი მკვიდრდება ხოლმე, რომელიც პირველი გააჟღერებს ამას და ცხადად ან გარკვეულად დაამტკიცებს, რომ რა იყო პრობლემა და რა პრობლემა გადაჭრა. მაგრამ ეს სხვა თემა, ამით რისი თქვა მინდა, რომ სინამდვილეში, როდესაც მაგალითად იგივე ბირთული ბომბისათვის საჭირო იყო რაღაც კანონზომიერებების მიგნება და ტექნოლოგიის დამუშავება, დიდი ალბათობა ამისა, რომ აი შემდგომი ძლიერი იარაღი ასევე თითქმის ერთდროულად, ეხლა რამდენიმე კვირა და რამდენიმე თვე და თუნდაც წელიწადი არ არის სხვადასხვა დრო, თითქმის ერთდროულად სხვადასხვა სახელმწიფოს შეუძლია რომ შეიმუშაოს სხვადასხვა ურთიერთ დაპირისპირებულ პოლუს, როგორც დღეს ეძახიან, სახელმწიფოებს შეუძლია შეიმუშაონ და შესაბამისად ბალანსიც ნარჩუნდება, ძალების ბალანსი ნარჩუნდება და ხელი ეშლება ერთ სახელმწიფოს, რომ გახდეს ერთპიროვნული მონოპოლი და ლიდერი მსოფლიოში. ეს ისეთი ფენომენია, ასევე იმასაც აღნიშნავ, რომ გინდა თუ არ გინდა, რაც არ უნდა მაღალი სულიერება და ასე შემდეგ კონდეს, თუ ერთი ხარ და გაქვს აბსოლუტური ძალაუფლება, უფრო სწორედ იარაღი, შენ გინდა თუ არ გინდა ხდები მონოპოლი და განსაზღვრელი მსოფლიო პოლიტიკის, ხო? ანუ რომ დაუბრუნდეთ ამ თემას, იარაღი, super იარაღის და თანამედროვე ახალი ნოუ-ჰაუ ტექნოლოგიის შემუშავება თითქმის ერთდროულად ხდება ხოლმე რამდენიმე სახელმწიფოში დღეს. Და რომ თავი დავანებოთ იმ პრინციპს, რაც მოწერანო ახსენე ფიზიკოსებთან და ზოგადად მეცნიერებთან დაკავშირებით, მაგის გარდა არსებობს რა თქმა უნდა უკვე პარალელური პროცესები, როგორიც არის მაგალითად აგენტურა ან იარაღის მოპარვა, ტექნოლოგიის მოპარვა, ან მაგალითად ბოლო-ბოლო რაღაც კონფლიქტი მოხდება და ჩაუვარდება მოწინააღმდეგეს ხელში ეს შენი იარაღი, შეისწავლის და სრულიად ეყოფა და საკმარისია მას, საკმარისი აქვს მას ის ცოდნა, რომ სწრაფად დაითვისოს ის და თვითონ დაიწყოს წარმოება, ხო? ანუ მაგის პრობლემა თანამედროვე სახელმწიფოში არ დგას, რომ ჩვენ თუ რაღაცას ეტაპობრივად მივყვებით და ვიგონებთ, ჩვენ მოწინააღმდეგეს შეიძლება იგივე გააკეთოს უახლოეს მომავალ. ამიტომ ეს მომენტი, რომ აი ეს ბუნებრივად ხდება super იარაღის შემუშავება და ეს შემდეგ განსაზღვრავს უკვე ძალაუფლებას სოფლიო ასპარეზზე, პოლიტიკურ ასპარეზზე, ეს მომენტი რომ გამოვრიცხოთ აი ამ პირველ кейსში, რომელსაც მე უწოდე უცხოპლანეტელების იარაღი, მოდი დავუშვათ პირობითად, რომ ერთ-ერთ სახელმწიფოს არა აუცილებელი იყოს თანამედროვე ზე სახელმწიფო, აი საშუალო ზომის, თუნდაც საქართველო არ ავიღოთ რა მნიშვნელობა აქვს, ხელში ჩაუვარდა შემთხვევით, რაღაცნაირად მოხდა ჩვენს პლანეტაზე რაღაცა უცხოპლანეტური იარაღი, რომლის ტექნოლოგიასაც ჩვენ შევიმუშავებთ, ნუ დაუშვათ ესე 300-400 წლის შემდეგ. ანუ წარმოიდგინეთ, არის რაღაცა ესე ფუტურისტულ თემებში რომ გადავარდეთ, წარმოიდგინეთ არის ესეთი რაღაცა დიდი სატვირთო ზომის მოწყობილობა, ხდება აი როგორც ჯინი, იმიდან რომ ამოდის, დოქიდან რომ ამოდის ჯინი და პირველი ვინსაც დაინახავს იმისი მორჩილი ხდება, აი ესეთი ტიპია ეს იარაღიც, რაღაც პირველ რაღაც 10 კაცს ექვემდებარება, რომლებიც ძალაუფლებას ფლობენ და ისინი მართავენ შემდეგ მას. არის რაღაც სატელიტები აქვს, აფრინდებიან პლანეტის, ჩვენი პლანეტის
გარშემო იწყებენ მოძრაობას, აკონტროლებენ ქსელებს, რა ვიცი, ადამიანების ქცევას, ჯგუფების ოფა ქცევას. აი წარმოიდგინეთ, დღეს რა ხელოვნური ინტელექტიც არსებობს, ხო? თავისუფლად შეუძლია ამ ხელოვნურმა ინტელექტმა მართოს მაგალითად ჭიანჭველების ოფა ქცევა და თუ მათზე გავლენა შეუძლია აღმოფრას კონფლიქტები, მოკლედ ან განავითაროს ჭიანჭველთა ჯგუფი, ან რაღაცა დეგრადაციისკენ წაიყვანოს, ხო? და წარმოიდგინეთ, ესეთი სუპერ ხელოვნური ინტელექტი კი არა, რაღაც საოცრება მონსტრი, რომელიც ამ იარაღში არის, მართავს ადამიანთა ჯგუფებს, უფრო სწორად აკონტროლებს და წინას არ აღმოფრის ყოველგვარ კონფლიქტს, რომელიც ემუქრება იმ სახელმწიფოს, რომელსაც ექვემდებარება ეს იარაღი. აღარ მაქვს საუბარი იმაზე, რომ ბირთვული ბომბები მისთვის არის არაფერი. მას შეუძლია, მას ზუსტად იცის სად იმყოფება თითოეული ბირთვული იარაღი და გადააქცევს ამ იარაღს პრობლემად იმავე სახელმწიფოსი, რომელსაც ეკუთვნის. აი მაგალითად, თუ ჩაირთვება და თავს ამოყობს მიწიდან თუ წყლიდან, იქვე ფეთქდება, თქვა შეუძლია იქვე აფეთქოს. ანუ ეს დეტალები რატომ მოუყვება? წარმოიდგინე, ეს არის აბსოლუტურად მაღალგანვითარებული იარაღი, ხო? იმდენად მაღალგანვითარებული, რომ ხელში რომ ჩაუვარდეთ სხვებს მოწინააღმდეგე სახელმწიფოს, ვერც კი გაანალიზებენ, რისგან არის ის შედგენილი, იმიტომ რომ მისი ტექნოლოგია არა აქვთ, რომ ექსპერიმენტები ჩაატარონ და გაიგონ რა სტრუქტურა აქვს მას. რომ დაუშვათ, ესე წარმოიდგინოთ, რომ ბნელ ენერგიას იყენებს და ასე შემდეგ. კაი, ანუ ეს იარაღი რომ გაქვს მოცემულ სახელმწიფოს, გარანტირებული გაქვს სრული ლიდერობა მთელ მსოფლიოზე. გინდა თუ არ გინდა, როგორც წაგანო ახსენე, რაც არ უნდა მაღალი სულიერი და მორალური მახასიათებლების მქონე ადამიანი იყოს, ეს 10 ადამიანი, რომელიც მართავს იმ სახელმწიფოს, ადრე თუ გვიან ისინი მოიპოვებენ ძალაუფლებას მთელ მსოფლიოში, ხო? აქ უკვე მუშაობს რაღაც მოკრიმინალო ტიპის სისტემა და მენტალიტეტი. არის რაღაც პრობლემა და მიდიან იმასთან, რომელიც ფლობს, და არჩევენ იმასთან, რომელიც ფლობს ძალაუფლებას. ანუ კონკრეტულ პრობლემას წვეთს ძალაუფლების მქონე ინდივიდი. ესე იგი, ჩვენ რეალურად შედეგად რაღაცა ათეულობით წლების შემდეგ მივიღებთ ავტორიტარულ სისტემას თელსოფლიოში, რომელსაც ექნება აბსოლუტური გავლენა ყველა სახელმწიფოზე. მაგრამ აქ ყველა ხვდებით ინტუიციურად, რაც მოხდება, ხო? ადამიანები ვართ მრავალფეროვანი და რაც არ უნდა ეს ლიდერი სახელმწიფო იყოს ასეთ შემთხვევაში კეთილგანწყობილი, არ იყოს მაგალითად შოვინისტი, სადისტი, მაგალითად არ ეზიზღებოდეს სხვა ერები და არ დაიწყოს დისკრიმინაცია, მაინც იქნებიან ერები, ჯგუფები, საზოგადოების გარკვეული ნაწილი მთელ მსოფლიოში, რომელიც ითქვინა, რომ იცი რა, კი, აი კარგი ის არის, რა ქვია, ლიდერი ყავს, კარგი იმპერატორი ყავს, მაგრამ ჩვენ არ გვინდა, ჩვენ გვინდა დამოუკიდებლობა, ჩვენ არ გვინდა მასთან ყოფნა და ჩვენ გვინდა რომ განვითარდეთ ისე როგორც ჩვენ გვინდა. ანუ დაუმორჩილებლობა ყოველთვის იქნება. ეხლა მე რა кейსებსაც განვიხილავ, ყველა მიმყავს იქამდე, რომ ასეთ ჩაკეტილ სისტემაში, როგორც ჩვენი პლანეტაა, ხო, ნებისმიერი ერთპიროვნული ლიდერობა მიდრეკილია გრევისკენ, დეგრადაციისკენ. მარტივი მოდელი, ესეთი სპოილერის სახით მინდა თქვა, მარტივი მოდელი ამისი არის რომის იმპერია. რომის იმპერია თავის დროზე იყო დაახლოებით ასეთი რაღაცა, რაზეც ახლა მეულაპარაკობ. Ну, მიახლოებით რა. ქონდა უძლიერესი კანონმდებლობა, რომის სამართალი, ქონდა უძლიერესი სამხედრო მანქანა. თითქმის სოფლიო დაიპყრო, ხო? მაგრამ დაიშალა. რატომ დაიშალა? იმიტომ რომ შიგნიდან დეგრადირდა, მას არ ყავდა წინამოწინააღმდეგე და დაიწყო დეგრადაცია. ამაზე ორი სიტყვით ადრეც მითქვია, ადამიანი ესე ამოწყობილი, თუ არ ვითარდება და წინ არ მიდის, ავტომატურად მიდის უკან. იგივე შეიძლება დაემართოს მსგავს სისტემას მსოფლიო პოლიტიკის კონტექსში. ეხლა პატარა ეს გასაგებია, მაგრამ ახლა პატარა დეტალებშიც ჩავალ აქ, როგორ შეიძლება ეს მოხდეს. აი როგორ წარმოგიდგენი, მაინც შეიძლება ვიფიქროთ, რომ კი მარა თუ ასეთ უნივერსალ იარაღს ფლობს, ხო?
აი მაგალითად ის რომ თავისთავად ეს ასე მოხდება, შეიძლება გაგრძელდეს ასეულობით წლები და ასეულობით წლების შემდეგ დაიშალოს, მაგრამ არსებობს კიდევ მეორე, ასე ვთქვათ, აპრობირებული და ისტორიაში გამოცდილი მექანიზმი, ეგრეთ წოდებული ინტეგრაცია გამონებული ერებისა ინდივიდების სახით. აი, რას გულისხმობ? მაგალითად, წარმოვიდგინოთ ესეთი სიტუაცია, რომ სტალინი, მაგალითად, მართალია, უკვე ყველამ იცით, რომ რაღაც პერიოდის შემდეგ იქცა მსოფლიო მოქალაქედ, ასე ვთქვათ, და მისთვის რაიმე სამშობლო შეიძლება მართლა განსაკუთრებულობას არ წარმოადგენდა. ეს შეიძლება, ამას შეიძლება მავანი არ დამეთანხმოთ, მაგრამ ოფიციალურად ცნობილია მისი ფრაზები, რომელიც ყველამ ვიცით, ხო, ამას ხო ვერ დავკარგავთ, რომ ბევრ რამეს საქართველოსთვის გამორჩეულად იმიტო არ აკეთებდა, რომ მას ეშინოდა, რომ ეს ჩაითვლებოდა რაღაცა უპირატესობად თავისი სამშობლოს მიმართ და შეიძლება საფრთხე შექმნოდა მის ძალაუფლებას და რა ვიცი, რომ გაემართლებინა საბჭოთა კავშირსაც, ხო? ხშირად საქართველოში უფრო ნაკლებად ჩამოდიოდა ვიდრე სხვა საბჭოეთის ქვეყნებში. და კიდევ ბევრი ისტორიული ფაქტები არის ამასთან დაკავშირებით. მაგრამ წარმოვიდგინოთ ჰიპოთეტურად, რომ აი სტალინს რაღაც გულის ეგრემში ღრმად ჩამარხული პატრიოტიზმი და მასკირებული, ანუ შენიღბული პატრიოტიზმი ქონოდა და მას თქვათ, რომ მეცოცხლა სადღაც 60-იან წლებამდე და ბოლო წლებში ესეთი რაღაც რო გაეკეთებინა რა, რომ ერთ-ერთ სხდომაზე საბჭოთა კავშირი ისე თქვა, რომ იცი რა, ეს საქართველო და კიდევ ერთი ორი ქვეყანა, მაგალითად უკრაინა და ყაზახეთი, შენიღბის მიზნით წარმოადგენენ საფრთხეს, ჩვენ გვიწერია კონსტიტუციაში, რომ მათ აქვთ უფლება, რომ გავიდნენ საბჭოთა კავშირიდან და მოდი გაუშვათ, ხო? აი ესეთი რაღაცა მანიპულაციებით, ეხლა ამას არავინ არ ჭამდა იქ, მაგრამ დაუშვათ, რომ ესეთი რაღაცა მოეხერხებინა და გაეკეთებინა რა. აი ამ სქემით, აი ზემოთ აღწერილ სისტემაში, რომელიც ასეულობით წლები გრძელდება, მონოპოლია, შეიძლება ერთ-ერთმა სახელმწიფომ, რომელიმე სახელმწიფომ მოახდინოს ინტეგრაცია და ანუ იმ ლიდერებში მოხდეს იქ რაღაცნაირად და რაღაც დროის შემდეგ დაშალოს ეს სისტემა. ანუ რაზე მაქვს საუბარი, რომ როგორც წეგან აღნიშნა, ადამიანები არიან მრავალფეროვანი, ყოველთვის იქნება ისეთი, რომელიც არ შეგუება ერთი ავტორიტარულ სისტემაში ერთის ლიდერობას, ისეთი სახელმწიფო და ისეთი ერი ყოველთვის იქნება და რაღაცნაირად მოახერხებენ, ეს თავისით ხდება, ეს მე როგორც ფიზიკოსი ვაკავშირებ სამყაროს ბალანსთან, რომ არ წავიდეს სრულ გაქრობამდე და დეგრადაციამდე. რაღაცები ყოველთვის ხდება ისე, რომ სამყარო თვითონ აკეთებს ამას, რომ გააგრძელოს განვითარება და გართულება, და ეს თავისით მაინც მოხდება. ერთ-ერთი ცნობილი და აპრობირებული მექანიზმია, რომელიც მე ხალხ წერე, რამაც შეიძლება ადრე თუ გვიან ამ ტიპის იმპერია ჩამოშა. ანუ ამ кейში რა არის თავარი რეზუმის სახით, რომ მაშინაც კი რომ არსებობს აბსოლუტური ძალაუფლება, აბსოლუტური იერარქია, ჰიპოთეტურია ესეთი სახის, არსებობს ბუნებრივი მექანიზმები, რომელიც სისტემას ჩამოშლის. მე მგონი ეს, რა ვიცი, შევეცადე მარტივად ამახსნა და გასაგები. ეხლა რა შეეხება, მოდი დავბრუნდეთ მიწაზე და არსებულ სიტუაციას თან მოახდინოთ ადაპტაცია ამ თემის. კერძოდ კი მეორე მსოფლიო ომის кейსი რა არის ეს? ეს არის ჩვეულებრივ გერმანიის შემთხვევა, როცა მართალია არ აქვს სუპერგუპერი იარაღი უცხოპლანეტელი გერმანიას, მაგრამ მსოფლიოში წარმოადგენს ლიდერს და სხვათაშორის აქაც საინტერესო მომენტია, როცა ერის ტალანტი და გარემოებები ერთმანეთს ემთხვევა და გადაკვეთა ხდება, აი ამ დროს გარკვეული ერები ხდებიან ხოლმე, ასეთ ვარსკვლავები, ასე ვთქვათ, მსოფლიო ასპარეზზე და რაღაცით გამოირჩევიან და ანუ ხასიათსაც გააჩნია ესეთ ხანდახან ცუდ რაღაც, ცუდი გვერდითი ეფექტები აქვს ხოლმე, ისეთი როგორც იყო მაგალითად ებრაელების და გარკვეული მცირესობების გენოციდი. მაგალითად იგივე ეს ტალანტთან დაკავშირებით, ახლა მაგალითად კარგად რო გავიგოთ ეს მომენტი, რატო ხდება ხოლმე ესეთი აფეთქებები. მაგალითად ახლა არის ხელოვნური ინტელექტის ბუმი, ხო, იგივე, ხო? ეს უფრო გართულდება და სრულყოფილი გახდება, უფრო რთული და სრულყოფილი გახდება და
შეიძლება არ არის გამორიცხული, ქართველებს გვაქვს საერთოდ ეს პოლიტიკური აზროვნებისკენ ვართ მიდრეკილები, ეს მორალური ნორმები, ეს მაღალი ადამიანური ფასეულობებისადმი თრფობა და გრძნობებზე ორიენტაცია და შეიძლება რაღაცეებში ჩვენ უფრო ნიჭიერები ვიყოთ ასეთი სისტემების მართვაში, ხელოვნური ინტელექტის სისტემების მართვაში, ვიდრე სხვა რომელიმე მაგალითად ტექნოგენური ერები, ხო? რომელთაც რაღაც მაღალ დონეზე შეუძლიათ რაღაცის დამზადება და მაღალ ხარის ტექნოლოგიური ნაწარმის წარმოება, ხო? არ არის გამორიცხული რაღაც ჩვენს ტალანტს დაემთხვას გარემოებები და ჩვენც გავხდეთ ლიდერები რაღაც საკითხში. ხო, ამას ვუ თავი დავანებოთ, რაც შეეხება მეორე მსოფლიო ომის შემთხვევას, რა გვაქვს, რომ რაღაცნაირად გერმანია მოახერხა და ლიდერი გახდა სუპერიარაგის ფლობაში, მათ ჰქონდათ უმაღლესი დონის იარაღი და დაიწყო დაპყრობითი ომები, ხო? რა მოხდა? მოხდა ის, რომ იგი შეეჯახა უკვე ძალას, აქ გვაქვს შემთხვევა, როდესაც სისტემაში ქმნი დიდ დისბალანს, მაგრამ იმდენი ძალაც არ შეიძლება, რომ აბსოლუტური უპირატესობა მოიპოვო. ანუ რეალურად რაც გერმანია მიიღო, ეს იყო აი როგორც თოფის გასროლის დროს უკუცემა, ძლიერი დისბალანსი და უკუცემა. ანუ როგორც ზამბარას რომ გაწელავ, მაქსიმალურად ხეს გაუშვებ, მას უკუ დარტყმა აქვს დიდი და რაც მეტად გაწელავ, მით უფრო მეტად დაარტყავს უკან. აი ესეთი სიტუაცია მოხდა ამ შემთხვევაში მსოფლიო პოლიტიკაში, როდესაც მართალია მოცემულ მომენტში გერმანიას ჰქონდა უპირატესობები, ძალაუფლება, დისციპლინა, სამხედრო სისტემა, სხვა შორის უნიკალური კონტროლის თვალსაზრისითაც, როდესაც მაგალითად ჰიტლერი პირდაპირ უშუალოდ ურთიერთობდა ოფიცრების დონეზე ოფიცრებთან და რაღაც ეტაპზე მოახერხა მანამ უპირატესობის მოპოვება, მაგრამ მოხდა ისე, რომ მე ვიტყვი ასე, რომ აი რაიხსტაგის წარმომადგენლებს კარგად ესმოდათ შეიძლება ადამიანების და ველური ბუნების, მაგრამ არ ესმოდათ სამყაროსი. რომ სამყარო ცდილობს ბალანსის შენარჩუნებას და თავის თავად ასეთ სისტემას არ მისცემს უფლებას, ასე ვთქვათ, რომ იარსებოს კანონების დარღვევის პირობებში, ფუნდამენტალური კანონების დარღვევის პირობებში. ანუ წელა რატომ ახსენე რომის იმპერია? ეხა რომის იმპერია რომ არსებობდა ბევრს არაფერს არ არის ცნობილ ისტორიაში, რომ ის იყო რაღაც დისკრიმინაციული იმპერია, რომელიც რაღაც სადისტურად ექცეოდა სხვა ერებს, პირიქით განავითარა, ხო, გზები გაიყვანა, რაღაც იმდროინდელი ტექნოლოგიები შეიტანა, ბევრმა ისწავლა კიდევაც სამხედრო, ბევრმა ერმა ისწავლა კიდევაც სამხედრო წესრიგი, ტექნოლოგიები და ასე შემდეგ. მაგრამ მიუხედავად ამისა სისტემა დაიშალა, ხო? ამიტომ აქ არ არის იმაზე საუბარი, რომ ვიღაცა კარგი იმპერია იქნება, ვიღაცა ცუდი. თავისთავად ბევრი მექანიზმი არსებობს, ფუნდამენტალური მექანიზმი, რომელიც ასეთ სისტემას არ მიცემს უფლებას, რომ იარსებოს. დღევანდელ გეოპოლიტიკურ პლატფორმაზე ერთი რომელიმე ერი დიდი ხნის განმავლობაში იყოს ლიდერი. ხო, ეს რაც შეეხებოდა მეორე кейს, ანუ ეხა და დასკვნის სახით ბოლოსკენ უფრო სწორედ, რაზე მინდა ვისაუბრო, ბოლო მესამე ასე თქვა საკვანძო საკითხი, რომ თავისთავად საოცრება როგორ ინარჩუნებს პლანეტა ბალანს. ერთი რაც დასაწყისში ვახსენენ, ანუ რას გულისხმობ, რომ კაცობრიობა არ ანადგურებს, ნუ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით თავისთავად არ ანადგურებს და რა ვიცი, ცოცხლე არ ხრება, ადამიანთა ცოცხლე არ ხრება. სხვა შორის კიდე ერთ თემას ვაპირებ ამასთან დაკავშირებით და ისიც საინტერესო იქნება, ნაწილობრივ ამასთანაა დაკავშირებული ამ ვიდეოსთან, ნაწილობრივ ევოლუციასთან. მე ფიქრობ, რომ დიდი როლი აქვს ასევე გარე შეფაქტორებსაც, პლანეტის გარე ფაქტორებსაც. მაგალითად, არც მეტი არც ნაკლები, როგორიც არის სამყაროს დონის კატაკლიზმები, მაგალითად, რა გემქრება რაღაც ასტეროიდი რომ დაგვეცეს, ან ზეზე რაღაც აფეთქება მოხდეს და ჩვენ აქ სიცოცხლე გაანადგუროს და ასე შემდეგ. ანუ ადამიანები
ადამიანებმა ვიცით გარე სამყაროს შესახებ და ამ საფრთხეების შესახებ და ყოველთვის გვახსოვს ის. ან მაგალითად უცხოპლანეტელები შეიძლება გამოჩნდნენ ოდესმე და სრულიად არ იყვნენ კეთილ განწყობილები ჩვენს მიმართ და რაღაც ჩვენი პლანეტა როგორც ფილმებში ახლა გამოიყენონ რესურსისთვის და ჩვენ საერთოდ არ ჭირდებოდეთ როგორც ჭიანჭველები ისე ხო? ანუ არსებობს კიდევ ჩვენს გარდა გარე საფრთხეები, რომელიც ადამიანებს განგვაწყობს სხვა მდგომარეობაში, რაი ჩვენ ერთმანეთს კი არ უნდა ვეჩუოთ, არ უნდა ერთად უნდა ვიყოთ, რომ საერთოდ არ განგავნადგურდეთ. თუმცა არსებობენ ინდივიდები, რომელთაც ამ ტიპის აზროვნება არ აქვთ, ან თუ ან თვითონ უნდა იყვნენ, ან არავინ. ესეთი დამოკიდებულებაც არის კი ბატონო, მაგრამ არსებობს მასა და საკმარისი მასა სოციუმში, სოფლიო სოციუმში, რომელიც ასე არ ფიქრობს საბედნიერო და ფიქრობს, რომ ერთიანობა საჭირო, რომ სამთლიანად არ განვადგურდეთ და ამისთვის ბევრი საფრთხე არსებობს. ეს რატომ არის მნიშვნელოვანი? იცით, იმიტომ რომ ადამიანებს გვაიძულებს, რომ ერთი სახელმწიფოა თუ მეორე სახელმწიფოა თუ ორივე თუ სამივე მუშაობენ და რესურსებს ხარჯავენ აი ამ ასეთი მსგავსი პრეცედენტების თავიდან ასაცილებლად და კაცობრიობის და ადამიანების გადასიცოცხლის გადასარჩენად. მაგალითად, ერთ-ერთი მაგალითი არის უახლოესი პლანეტების ათვისება, ხო? ჩვენი თანამგზავრის თვარის და მარსზე ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს. ანუ ეს აკეთებს კონსოლიდაციას და რესურსების ფოკუსირებას რაღაცა უფრო მაღალზე, ვიდრე არის ის, რომ აქ ვიღაცა ძალაუფლება მოიპოვოს და ესეთი რაღაცა შიშებთან დაკავშირებული წარმოდგენები, როგორც არის მაგალითად მასონები, მსოფლიო მართველობა და ასე შემდეგ. ანუ ეს ფაქტორი მესამე ნაწილში, რაც მე ვახსენე, გარეშე ფაქტორი, პლანეტის გარეშე ფაქტორები დიდ როლს თამაშობენ იმაში, რომ სამყაროში შენარჩუნებული იქნას ბალანსი და ერთიანად არ განგავანადგუროთ ადამიანებმა ერთმანეთი. ხო, აი ძირითადი საკითხები, მე მგონი ეს იყო ძირითადი მომენტები უფრო სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით. მადლობთ ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.